Ato mismeri sedem xadolo bisam sa xurma trotuar zehiek apesune bartod motqobistvis astomro prezident plazas kaptxileba mista. Obyektis mepatroneba trotuar zehis konstruktsia unebartod ganetavses ris gamoqvaiteps gadaadgileba sheezgudat. Adgilze misulma sedem xadolo bisam sa xuris tsarmomadgenleba tavdapirvelad ganetsxades rom sajeri moqmi administratsiuli samartal dargobis kodeksis as 50-miate mukhlis mikhedvit gamoitsera da igi obyektis 1000 larit dajarimeba situalitsinebs tumtsa moqvianebit satelevizio komentaris gaaketebisas meris tsarmomadgenelma pozitsia შეიცვალა და აღნიშნა, რომ მსხვილ ინვესტორებთან ამ ფორმით ურთიერთობა გაუმართლებელია, ამიტომ გაფრთხილებით შემოიფარგლენ. გადაწყვეტილების თანახმად ობიექტის მეპატრონემ უნებართო კონსტრუქცია 30 სანტიმეტრით უნდა დაადაბლოს და შესაბამის სტანდარტებს დაუქვემდებაროს. პრეზიდენტ პლაზაში ამ დრომდე კომენტარს არ აკეთებენ, თუმცა პირად საუბარში აცხადებენ, რომ ისინი სამუშაოებს მერიასთან შეთანხმებულად აწარმოებდნენ. Მათ 80 სანტიმეტრიც გიდეს მოაშორენ უახლოეს პალმას ბარიერს, მაგრამ ის 25 სანტიმეტრი არ დაძიეს. ამიტომ ჩვენ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, რადგანაც მსხვილი ინვესტორია და ჩვენ არ წავალ გამწვავებაზე ოქმის ამოწერით, ჩვენ გავაფრთხილეთ ერთი დღის ვადას მივცებთ ხოლ საღამომდე, რა თქმა უნდა, დაწევენ ისინი მაგას 10 სანტიმეტრამდე ჩამოიტანებენ იქ ფიცრულს, თუ ამას არ გააკეთებენ, მაშინ ნამდვილად 1000 ლარიან ოფს ამოვწერთ.